კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ბიზნესის ფაკულტეტის ტურიზმის სპეციალობის სტუდენტი ციცი ცაცკრიალაშვილი იმ 20 საუკეთესო ნაშრომის ავტორთა სიაში მოხვდა, რომლებსაც საშუალება მიეცათ მონაწილეობა მიიღოთ 15 აპრილს გამართულ კონფერენციაში. Კონფერენცია თემაზე ტურიზმის განვითარების პერსპექტივები საქართველოში და მსოფლიო გამოცდილება საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით გაიმართა. პირველ ეტაპზე 22 უნივერსიტეტიდან 74 თეზისი და ნაშრომი იყო წარმოდგენილი. აქედან მეორე ეტაპზე 14-კაციანი ჟიურის შეფასებით 40 ნაშრომი, ხოლო მესამეზე, რაც ნაშრომის წარდგენას გულისხმობდა, 13 უნივერსიტეტის 20 საუკეთესო ნაშრომი გავიდა. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტის ციცი ცაცკრიალაშვილის თემამ შიდა ტურიზმის განვითარების პროგრამა საკმაოდ დიდი დაინტერესება გამოიწვია. შედეგად ორი კომპანიის ტურიზმის განვითარების საინიციატივო საზოგადოებისა და ტურების ჯის რჩეული გახდა, რაც საკუთარი პროექტის გახორცელებაში დახმარებასა და სტაჟირებას ითვალისწინებს. ეს კონფერენცია მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სტუდენტებს აძლევა საშუალება მეტად იყვნენ ჩართული ტურიზმის განვითარების საკითხებში და ჩვენ საუკეთესო ნაშრომებს გამოვცენ სპეციალურ კრებულად. ასევე მნიშვნელოვანია სახელმწიფოსა და ადგილობრივი უნივერსიტეტების თანამშრომლობა იმისათვის, რომ მეტი ჩართულობა იყოს უნივერსიტეტების და სტუდენტების ქვეყნის ტურიზმის განვითარების საკითხებში. ჩემი თემა გახლავთ შიდა ტურიზმის განვითარების პროგრამა ვებსაიტის საშუალებით. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პროგრამის წარმოდგენა ამ კონფერენციაზე. გამარჯვებით ვერ გამარჯვე, თუმცა ბევრი პრიზი მივიღე. პრეზენტაციის შემფასებელი ჟიური 5 კაცისგან მედია ჯანიაშვილი, მაია წერეთელი, ნინო კეკელიძე, ლაშა ლაბაძე, გიორგი ბრეგაძე შედგებოდა და მათი გადაწყვეტილებით 3 საპრიზო ადგილი ასე გადანაწილდა. პირველი ნათია გოგუაძე, მეორე ნინო ციგროშვილი და მესამე გიორგი ევსია. ღონისძიების ერთ-ერთმა პარტნიორმა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტმა პირველი ადგილის მფლობელი ნათია გოგუაძე უფასო სასერტიფიკატო კურსითა და სამახსოვრო საჩუქრებით დააჯილდოვა. დღევანდელი დღისთვის კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტმა დააწესა გამარჯვებულისთვის ერთი პრიზი, რომელიც გახლავთ უფასო ტრენინგ კურსი სასტუმრო ბიზნესში და ველით ჩვენ გამარჯვებულს უკვე კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში. და იმედია ასეთი ღონისძიებები შიდა ტურისტებს და ზოგადად საქართველოში ტურიზმის განვითარებას ძალიან კარგად შეუწყოს ხელს და ჩვენი ტურისტ სტუდენტების დასაქმებას მომავალში. კონფერენციის გამარჯვებულებსა და მონაწილეებს სერტიფიკატები საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა გიორგი ჩოგოვაძემ გადასცა.